12 ვი. გაფიცვა რა არის? როდესაც პროტესტის ნიშნად ადამიანები უარს ამბობენ თავიანთი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებაზე. მაგალითად, პოსტსკრიპტუმი რომ გაიფიცოს, უნდა გაიფიცოს ახლა. კვირა 9 საათზე და გადაცემა ეთერში არ უნდა გავიდეს. აბა, ორ შაბათს რომ გავიფიცოთ, წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენი ჟურნალისტები ისედაც სახლში ისვენებენ, რა აზრი აქვს. ერთი ქართველი მოსამართლე ცდილობს დაგვაჯეროს რომ აქვს. როდესაც ამ კვირის დასაწყისში მეტროს თანამშრომლებმა გაფიცვა გადაწყვიტეს, მოსამართლემ ზუსტად ეს უთხრა: ვინც არ მუშაობთ, მხოლოდ ისინი გაიფიცეთ, რომ მეტროს ფუნქციონირებას ხელი არ შეეშალოსო. მიუხედავად ასეთი გაუგონარი შეზღუდვისა, მეტროს მემანქანეებმა მაინც მოახერხეს გამოსავლის პოვნა, გაიფიცნენ კიდეც და თბილისის მერიც იძულებული გახადეს შემხვედრი ნაბიჯი გადაედგა. ჯერ მხოლოდ სიტყვიერად, ახლა უკვე საქმეზე გადასვლის დროა. საკუთარ სახლში ტახტზე წამოწოლილი რომ შეიძლება გაფიცულიც ვიყო, ამაში მხოლოდ ქართველ მოსამართლეს დავარწმუნებ. გიორგი გაბუნიას კი ვერა. ამიტომ ახლა უნდა ავდგე და რეპორტაჟის მოსამზადებლად მიწის ქვეშ ჩავიდე. ჩემსავით მიწისქვეშ ჩასვლისა და დედაქალაქის მთავარი სატრანსპორტო არტერიის სარგებლობის გადაწყვეტილებას ყოველდღურად 400,000-მდე ადამიანი იღებს. თბილისის მეტროპოლიტენმა ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში დაამტკიცა, რომ ის გადაადგილების ყველაზე სწრაფი, კომფორტული და რაც მთავარია, უსაფრთხო საშუალებაა. ყველაზე რთული, რაც არის, სულ დაძაბული ხარ, რომ ამი არ შეგეჩაროს რა. აქ შეშლა სიცხის ტოლფასია. ამერი ხალხი ხავს. დავით გრიგოლაშვილი 26 წლის ბიჭი იყო, როცა მემანქანის პულს პირველად მიუჯდა. მას შემდეგ ზუსტად 26 წელი გავიდა. თუმცა საკუთარი პროფესიისადმი სიყვარული და პასუხისგებლობის გრძნობა წოთით არ განელებია. ერთადერთი რაც გამოცდილებამ შესძინა, არის ცოდნა იმის თაობაზე, რომ მეტროს მემანქანეობა სიცოცხლისთვის საშიში პროფესიაა. არის რკინის მტვერი, რომელიც წარმოიქმნება გორვისაგან, როცა გოგორწყვილი გორავს ამ ლიანდაგებზე. სიბნელე, ვიბრაცია, სინათლის გადატეხვა, სინათლიდან სიბნელეში გადადიხარ, სიბნელიდან სინათლეში გადადიხარ, თვალების საკმაოდ სერიოზულად მოქმედებს. აქ არის მუხაერობა პრაქტიკულად, 8 საათი მუშაობ ამ სიბნელეში. მეტროს ახალ ვაგონებში მემანქანის კაბინის კარი ჰერმეტულად იხურება, თუმცა გვირაბში მოძრაობისას მაინც დიდი ხმაურია. აი ნახეთ, როგორი მდგომარეობა. ხანდახან ჰაერო მოგვიდება, ხოიძულებული ხარ გავყარებ. შესაბამისად, ჭუჭყი, უჰაერობა, ეს ხმაური. არის ელექტრული ველი, რკინის მტვერი. ამიტომაც არის საკმაოდ რთული პროფესია და რთული პოზიცია. მეტროს მემანქანეების ზოგად პროფესიულ ნაკლოვანებებს კონკრეტულად თბილისის მეტროპოლიტენისათვის დამახასიათებელი სირთულეებიც ემატება. აი ახლა აღმართი ავდივართ და ეს წნევების სახეცვლილება არის საკმაოდ სერიოზული დასასრულს ადამიანის ორგანიზმს და მის ჯანმრთელობას. ზოგან სხვა სიმაღლეა, ზოგან სხვა სიმაღლეა და ასე მელისებურად ამ ყველაფრის სიმაღლეების თვალებადობა საკმაოდ რთულია. სწორედ ამ სირთულეების გამოა, რომ მეტროს მემანქანეების 60% საპენსიო ასაკს ვერ აღწევს. ამიტომაც იბრძვიან. უკვე რამდენიმე წელია იბრძვიან სამუშაო პირობების გაუმჯობესებისა და ღირსეული ცხოვრებისთვის. 2016 წელს კომპანიამ წერილობით აიღო ვალდებულება, რომ შექმნიდა კომისიას 2017 წლის განმავლობაში და იმსჯელებდა, გადახედავდა სახელმწიფო ფონდს ჩვენთან ერთად და განიხილავდა ხელფასების მატებას. ფიზიკურად ეს პუნქტი დაირღვა. კომისიამ, რომელსაც უფლებამოსილება ჰქონდა ხელფასების გადახედვაზე, ფიზიკურად არ მუშაობა, მუშა რეჟიმში არ გადასულან. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელობასთან ორწლიანმა უშედეგო კომუნიკაციამ მემანქანეებს გაფიცვის გარდა სხვა გზა არ დაუტოვა, თუმცა მათ კანონიერ მოთხოვნას წინ ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება გადაეღობა. მოსამართლე მემანქანეებს გაფიცვა სამუშაო საათებში აუკრძალა. ეს იყო სრულად აბსურდული გადაწყვეტილება, რომელიც წინააღმდეგობაშია მთლიანად და თავდაყირა აყენებს გაფიცვის უფლების შინაარს და მეორეს მხრივ ეს გადაწყვეტილება იმდენად ალოგიკური იყო, რომ აჩენდა ეჭვებს კომპანიის ან მუნიციპალიტეტისა და სასამართლოს გარკვეულ თანამშრომლობაზე ამ პროცესში. ერთი შეხედვით გამოუვალ სიტუაციაში მემანქანეებმა გამოსავალი მაინც იპოვეს.
მათ გაფიცვა არასამუშაო საათებში დაიწყეს და მთელი დასვენების დრო პროტესტის მშვიდობიანი ფორმით გამოხატვას მოანდომეს. რის გამოც მათ ფიზიკურად ვერ შეძლეს მეორე დილას გაიყვანათ მატარებლები სადგურში და ამაზე უკვე გადაწყვეტილების მიღება მოუწია კომპანიას, რომელმაც შეამოწმა სამედიცინო მდგომარეობა მათი და დაასკვნა, რომ მათ არ შეეძლოთ ფიზიკურად მუშაობა და მატარებლების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობის აღება. დადგა შედეგი, რომელიც თბილისის მერიაში ძალიან არ მოეწონათ. მემანქანეები მიზანმიმართულ საბოტაჟში დაადანაშაულეს. როდესაც შეგნებულად ხელოვნურად აორგანიზებ 240 ადამიანის ერთობლივ ქმედებას ერთი და იგივე მიზნით იმისთვის, რომ არ შესრულდეს სასამართლოს გადაწყვეტილება, კერძოდ ვერ გაიხსნას მეტროპოლიტენი და ამის მიზეზად მოკავს ის, რომ მე ჩემი დრო გამოვიყენე როგორც მინდოდა, ეს სამართალი არ არის. ეს არის გაფიცვა. არა, ეს არ არის გაფიცვა. მეტროპოლიტენის გაჩერებას, რომელმაც დედაქალაქში სატრანსპორტო კოლაფსი გამოიწვია, შესაძლოა ვიცემერი გაფიცვად არ მიიჩნევს. თუმცა ფაქტია, რომ სწორედ ამ ორგანიზებულმა პროტესტმა აიძულა თბილისის მერი დათმობაზე წასულიყო და მემანქანეებისთვის სიტყვიერი დაპირება მიეცა. მერმა მოგვსაპირობა სიტყვიერი მართლაც, მაგრამ მინდა, რომ დაიშვას პრეცედენტი, რომ რამხელა მნიშვნელობა ენიჭება ქალაქის პირველი პირის დაპირებას დასაქმებულების მიმართ და რომ ის იგივე მნიშვნელოვანი ძალისაა, როგორც თუნდაც მიჩნეული რომელიმე დოკუმენტი. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის მომსახურებით დღეღამის განმავლობაში 9 მილიონზე მეტი ადამიანი სარგებლობს. მიუხედავად ამისა, კომპანია წამგებიანია. რეკლამირებასაც იყენებს, ფართებიც გაქირავებული არის, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად კომპანიას არ ყოფნის ის შემოსავლები იმ ხარჯების დასაფარას, რაც აუცილებელია ყოველდღიური საზოგადოებრივი ტრანსპორტით მომსახურებისთვის. სამგებიან კომპანიაში, როდესაც ხელმძღვანელი პირი 13000 ლარს იღებს თვეში ხელფასს. აუ რა ცუდად მეკითხებით ახლა. მოდი ესე ვთქვა. გეტყვით ახლა ვერ რატოა? იმიტომ რომ სამგებიან კომპანიაში ხელმძღვანელი 13000 ლარს იღებს არასწორი ნათქვამია. საქმე რაში ესი თქვენ აიღეთ 40 დღის მონაცემები და ის 40 დღე აიღეთ ზუსტად ის პერიოდი, როდესაც ორი ხელფასი ჩაირიცხა პლუს საახალწლო 13 ხელფასი ყველა თანამშრომლისთვის. ვიცემერი ამბობს, რომ თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელს ხელფასის სახით 4800 ლარი ერიცხება, ხელზე კი გაცილებით ნაკლებ თანხას იღებს. თუმცა მამუკა ყობახიძის მიერ თანამდებობაზე დანიშვნიდან 40 დღეში 13333 ლარის აღება მაინც კითხვებს ბადებს. მაგჭილში თუ გადაყავთ, რომ ნოემბრის მთლიანი ხელფასი მიწეს და მე-13 სრულად მიწეს და მე-10 ხელფასი სრულად მიწეს, 13000 ლარი არ გამოდის ხელფასი. ეხლა იქ უნდა გავყოთ მაშინ სამზე და რაც გამოვა ის გამოდის რა. მაგრამ რეალურად ფაქტი ის არის, რომ მე-13 ხელფასის უფლებაც 6 თვის მერე გვაქვს ჩვენ და ხელფასის მთლიანი ოდენობა რო აიღო, მთლიანი თუ უნდა კონდეს სამუშაოები. მემანქანეები ხელფასების მომატებას მეტროს ყველა თანამშრომლისთვის ითხოვენ, რადგან იციან, რომ მგზავრების უსაფრთხო და სწრაფად გადაყვანა არამხოლოდ მათი, არამედ ყველა იმ ადამიანის დამსახურებაცა, რომლებიც ღამეებს ათევენ და ცხოვრების უდიდეს ნაწილს მიწის ქვეშ ატარებენ. აწარმოებთ გვირაბის და შენობა ნაგებობების მიმდინარე მოვლა შენახვას. იქ მიდიოდა დაბეტონება, კოროზირებული ბეტონის დაბეტონება მიდიოდა, სადაც ახეთ წინ და აქ მიდის საჯერთნე აპარატით სიცარიელების შევსება. როგორ შეასრულებს მერი მემანქანეებისთვის მიცემულ პირობას რამდენიმე თვეში, თბილისის ბიუჯეტის შედგენისას გაირკვევა. თუმცა უკვე ცხადია, რომ კალაძეს მოუწევს ანგარიში გაუწიოს ძალას, რომელმაც დედაქალაქის მთავრობას სამართლიანი და პრინციპული ბრძოლის მასტერკლასი ჩაუტარა. მეტროს გაფიცვით ძალიან ცხადად გამოჩნდა რა გავლენის, რა შინაარსის და მასშტაბის შეიძლება იყოს მშრომელთა გაფიცვა. ასევე ამ გაფიცვამ დაადასტურა ის, რომ სამუშაო პროცესის არსებობა დამოკიდებული არა დამსაქმებელზე და მის ნებაზე, არამედ დასაქმებულებზე და მათ შრომასა და კვალიფიკაციაზე. ეს ჩემი აზრით ძალიან დიდი პრეცედენტი იქნება ქვეყანაში შესაძლებლად, იმისა, რომ ზოგადად დასაქმებულებმა მეტად დააფასონ თავისი თავი, მეტად დააფასონ თავისი შრომა და პროფესიონალიზმი და მოითხოვონ ის სიტყვაზე, რაც ეკუთვნის რეალურად. ანაზღაურება იქნება სამუშაო პირობებში, იქნება თუ ასე შემდეგ.